გოგონა, რომელმაც გონიო საროსკიპოში ტრაფიკინგის ფაქტები მედიით გაახმაურა, ასელ არით დააჯარიმეს. სკანდალური ინტერვიუდან მალევა საროსკიპოს თანამშრომელი ხულიგნობის ბრალდებით დააკავეს და პოლიციელის მონათხრობის საფუძველზე გაასამართლეს. პროცესი ბათუმის საქალაქო სასამართლოში დღეს ჩატარდა, თუმცა სხდომაზე ბრალდებულს ადვოკატიც კი არ ჰყავდა. ნეტგაზეთისა და გაზეთ ბათუმელების ჟურნალისტი ეთერ თურაძე, რომელიც დღევანდელ პროცესს დაესწრო, ყვება, რომ მოსამართლეს განსასჯელისთვის ხულიგნობის ფაქტზე საერთოდ არ უკითხავს. ის მხოლოდ იმით დაინტერესდა, იყო თუ არა ბრალდებული მეძავი. შეგახსენეთ, რომ საროსკიპოს თანამშრომელმა წინა კვირას გაზეთ ბათუმელებსა და საინფორმაციო პორტალ ნეტგაზეთს ვრცელი ინტერვიუ მისცა და გონიოში გახსნილ საროსკიპოებში არსებულ ტრაფიკინგზე ისაუბრა. პოლიციელმა თქვა პროცესზე, რომ ეს იქნება დავაპატიმროთ ეს ქალი, რადგან ეს იყოს საჩვენებელი დასჯაო და მე მგონია, რომ ეს მართლაც საჩვენებელი დასჯა იყო იმ ადამიანის მიერ განხორციელებული, რომელიც ამხილა გოგონამ ტრაფიკინგში.